გამარხულარს დღეს ენაი ქართული ვინ სოდომში ვინ ხინშია გართული ზეცის თახზე განთიადის მჩენია აფხაზეთო რაზეთ მოგიწყენი ილორიდან გაიტანეს ზარები ხაც ამკობენ ძმებიო პიზარები კელასორთან აშო ჩელას მღერია დალოცვილო რისთვის მოგიწყენი როსტაველს და იმ 9 აპრილს ნატყვიარს საქართველოს უკუდავება ატყვია სამაჩაბლო საინგილო შენია იკორთაში მაინც მოგიწყენი კლავს მონღოლთა ასწლოვანი მეხანა რაც გოლგოთის მისტერიის მთმენია ჩემო კარგო ჩემო ტკბილო ქვეყანა წამებულო და ჩეხილო ქვეყანა გეკითხები რატომ მოგიწენი ლოცულობენ ივერონის მამები და კოლაში ყრმები განაწამები ერთგულების ისტორიას ყვებიან ხიხაძირში მარტოს მოგიწენია შენ ხარ ჩემი დამარხული ლაზარე და სამარის ყრუკედლები გაბზარე მოცვის ენა ანგელოსთა ძღვენია კატამონთან ისევ მოგიწენია და კლარჯეთში საუკუნოდ მარხული ფეხსა იდგამ სისხლში გადანახული უფლის მცნებად სახარებად ფენია მამლუქეთში ჩუმად მოგიწენი და წმინდელით დაიმკვიდრე სახელი შამქორის და ბასიანის მნახველი დღეს კი ენის დაწუნების ქცხვენია შლის ნუკრივით თებში მოგიწენია ჯვრის მონასტერს ასო ასო ტყიდიან შუშანი კიც გვერდზე გადაგვიდია შენი სიტყვა ღმერთო სად არ მსმენია ხახულივით მაინც მოგიწენი გალობახა ზის თვალება თამარის ხვარაზმელთა ბედისწერის ქამარი ჩემი ენა ისევ ბრძენთა ბრძენია ამას იქით ნუ ხარ მოგიწენია ქრისტე გიხმობს გვამი მოისაზარე და აღსდექი ლაზარე